ჩვენი კომპანია ითვლება როგორც ქსელური კომპანია, ოღონდ არის ცოტა სხვა ტიპის ქსელური კომპანია, იმიტომ რომ აქვს განსხვავებული რაღაცეები. აქვე გეტყვით, რომ ეს არის ულტრა თანამედროვე ტიპის ქსელური კომპანია, სადაც მარტო ქსელური არ არის, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია მაღაზიების გახსნაც. როგორც გითხარით, აი ამ პროდუქტის გაყიდვა ჩვენ ყველგან შემიძლია. მე თუ მოველაპარაკე თქვენს უფროს და შეიძლება ჯიჯიშაოში შემოვიტანო, შემიძლია აფთიაქში შევიტანო. ყველგან შემიძლია ამ პროდუქტი. სალონი მაგით გავყიდი და ჩვენი სტომატოლოგები ძალიან ბევრს აქვს, ჩვენი კბილის პასტები თავიანთ კაბინეტებში და ყიდიან ჩვეულებრივად. და მეცაც გეტყვით, ჩვენ მაღაზიის გახსნა შეგვიძლია. ბრენდის ქვეშ გვაძლევს კომპანია ამის უფლებას. მაღაზია, სადაც 100%-იანი მოგება აქვს. აბა ჯიჯი ჰაუსი რამდენ პროცენტზე მუშაობს, ამ გოგონას არ ეცოდინება, მაგრამ მე ვიცი, რომ მაქსიმუმ 20% იქნება მისი მოგება. არც იქნება, იმიტომ რომ ის ძალიან დაბალ ფასებზე კონკურენტულარიანი რო იყოს, ხო, ძალიან დაბალ პროცენტზე იქნება. ჩვენ მაღაზიას ექნება 50% და მეტი. 100%-იანი საქონელბრუნვიდან, მაგრამ ხარჯებს რომ მივცემ, სუფთა 50-ზე გადიხარ, ეს არის მინიმუმი. ამიტომ არის საინტერესო აი ამ მაღაზიების გახსნა, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი გაიხსნება ჩვენთანაც. ბიზნესში 1000 ყოფილა უკვე. კი ბატონო, იქ იმდენია, ჩვენც გამოვხიზდებით იმედი ამ უახლოეს დროს და დავიწყებთ. მერე დასწრებაზე იქნება, როგორც ხდება ხოლმე. ხურომანია რო იყო ადრე. ეხლა უყურეთ, როგორც არ გამომრჩეს, ხარისხზე ვისაუბრეთ, მაგრამ ჯერ ერთი თქვენ მაღაზიაში რამდენი პროდუქტი გაქვთ წვანი რო ახატია ესეთი? ცოტა, ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა. თუმცა არის ბევრი რაღაც. არის უკვე მადლობა ღმერთს, რაღაცები გაერია, ხო, უკვე. რა არის ეს, იცით? ამ ნიშანს თუ ის ეკო არ არის, ვერავინ ვერ დაადებს. ამას ვერ იყიდის ვერც ერთი კომპანია და ვერავინ ვერ იყიდის. აი ამ პროდუქტის ხარისხს რა ამტკიცებს კიდევ, იცი? ჩვენ შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ ხარისხზე, მაგრამ საერთაშორისო სერტიფიკატები, რომელიც ყველასთვის ერთია. როგორც ამერიკისთვის, ევროპისთვის, საქართველოსთვის, ყველასთვის ერთია, ჩინეთისთვის. საერთაშორისო სერტიფიკატები აქვს ყველა ჩვენ პროდუქტს. კომპანიას აქვს მინიჭებული, ეს არის GMP, ISO, FDA და ასე შემდეგ, რომელიც იქ სადაც არის ეს სერტიფიკატი, არ დგება ხარისხზე საუბარი, მოკლედ ეს დამტკიცებულია. მე ახლა მინდა გადავიდე მომდევნო ეტაპზე, სადაც მინდა გესაუბროთ, ხო, მაინც გამეწელა დრო, არა, კარგი. ხო,